მოგესალმებით, თქვენ უყურებთ დასუტ TV-ს საინფორმაციო გამოშვებას. დღის მთავარ სიახლეებს თამარ პაპიაშვილი გაგაცნობთ. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს გიორგობას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით ყველა მოქმედ ეკლესია მონასტრებში საზეიმო წირვა აღევლინება. წმინდა საკვირველთმოქმედი და ძლევა შემოსილი წმინდა გიორგი ქართველი ერის მფარველად მიიჩნევა და საქართველოში განსაკუთრებულად უყვართ. წმინდანი მესამე საუკუნის მეორე ნახევარში კაბადოკიაში დიდერ ქრისტიანულ ოჯახში დაიბადა. მოგვიანებით წმინდა გიორგი რომის იმპერატორ დიოკლეტიანეს მმართველობის დროს მხედართავარი გახდა. ქრისტიანებზე დევნის დაწყების შემდეგ იგი იმპერატორს განუდგა. დასუტივის სახელით გილოცავთ ამ ბრწყინვალე დღესასწაულს. Საკმაოდ ლიბერალური გახდა კანონმდებლობა ნარკომანიის მიმართულებით და ჩვენი ახალგაზრდები ნაცვლად იმისა, რომ დაკავდნენ სპორტით, ისწავლონ, იმუშაონ, არიან დაკავებულები მავნე ნივთიერებების მოხმარებით. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის სხდომაზე განაცხადა. Როგორც პრემიერმა აღნიშნა, უნდა გამკაცრდეს ფსიქოტროპული მედიკამენტების გაყიდვაც და აღნიშნულ საკითხსის პირადად გააკონტროლებს. Ozurgetis ახლად არჩეული მერი ავთანდილ თალაკვაძე უფლებამოსილების შესრულებას დღეს შეუდგა. Ახალ მერს ადმინისტრაციულ შენობასთან წინამოწვევის საკრებულოს თავმჯდომარე, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე და მერიის თანამშრომლები დახვდნენ. Მადლობა მინდა გადავუხადო მხარდამჭერებს და საზოგადოებას გამოცხადებული ნდობისთვის. ჩვენი გუნდი მომავალზეა ორიენტირებული და ვიწყებთ ჩვენი 8 პუნქტიანი გეგმის განხორციელებას, რომელიც საარჩევნო პერიოდში გავაცანით თანამოქალაქეებს. პირველ რიგში დავიწყებთ ბიუჯეტის პროექტის დამუშავებას იმისთვის, რომ რესურსები მაქსიმალურად მორგებული იყოს არსებული პრობლემების და საჭიროებების მოგვარებაზე, განაცხადა ავთანდილ თალაკვაძემ. Არსებული მდგომარეობა სისტემურ გამოსწორებას მართლაც საჭიროებს. Ამის შესახებ პარლამენტის ვიცესპიკერმა დავით სერგეენკომ ჟურნალისტებთან პრემიერ-მინისტრის განცხადების შეფასებისას აღნიშნა, რომლის თანახმადაც მართველი პარტია სოციალური დახმარების ნაცვლად შრომისუნარიანი მოქალაქეებისთვის სამუშაო ადგილების შეთავაზებას გეგმავს. სერგეენკოს განცხადებით სოციალური დახმარების არსებული სისტემას არაერთი პრობლემა აქვს, რაც შეეხება პრემიერ-მინისტრის მეორე ინიციატივას, რომლის თანახმადაც უნდა გამკაცრდეს ფსიქოტროპული მედიკამენტების გაყიდვის საკითხი. სერგეენკო ამბობს, რომ ამასაც ემხრობა, თუმცა აცხადებს, რომ პირებს, რომლებიც აღნიშნულ მედიკამენტებს მოიხმარენ, მკურნალობა რეაბილიტაციის საშუალება უნდა მიეცეთ. Михаил Саакашвилис გათავისუფლების უამრავი გზა არსებობს. Თავარია ეს უნდოდეს ხელისუფლებას. Როცა ხელისუფლებას ეს არ უნდა, ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა მოვანდომოთ. Ამის შესახებ ჟურნალისტებთან ნაციონალური მოძრაობის წევრმა რომან გოცირიძემ განაცხადა. Მისი თქმით, საპროტესტო აქციები და ბოიკოტი გაგრძელდება, თუმცა ნაციონალური მოძრაობა მონაწილეობას მიიღებს ყველა მნიშვნელოვანი საკითხის გადაწყვეტაში, მაგალითად საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. Საქართველოს გენერალური პროკურორი ირაკლი შოთაძე სამხრეთ კავკასიაში ეუთო სპეციალური წარმომადგენლობის ხელმძღვანელს ანიკა სოდერს შეხვდა. გენერალურ პროკურატურაში გამართულ შეხვედრაზე მხარეებმა პროკურატურის საქმიანობის ძირითადი მიმართულებები და აქტუალური საკითხები განიხილეს. გენერალური პროკურატურის ცნობით შეხვედრას ასევე ესწრებოდნენ სამხრეთ კავკასიაში ეუთოს დელეგაციის და საქართველოს პროკურატურის წარმომადგენლები. შეხვედრის დასასრულს მხარეებმა მომავალშიც მჭიდრო და ნაყოფიერი თანამშრომლობის მზაობა გამოხატეს. Parlamentis ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა პირველი მოსმენით პრინციპების დონეზე მხარი დაუჭირა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში დაგეგმილ ცვლილებებს, რომელიც პატრონის მიერ ძაღლისა და კატის მიტოვებაზე ადმინისტრაციული სანქციის დაკისრებას იწვევს. პროექტი კომიტეტის წევრებს პარლამენტის ვიცესპიკერმა ლევან იოსელიანმა გააცნო. საკანონმდებლო ინიციატივის განხილვისას ყურადღება იმაზე გამახვილდა, რომ შინაურ ცხოველებთან დაკავშირებული პრობლემები კომპლექსურია. შესამუშავებელია ერთიანი სწორი პოლიტიკა და არსებული ვითარება მხოლოდ ჯარიმების დაწესებით ვერ გამოსწორდება. ამ კონტექსტში აქცენტი იმაზეც გაკეთდა, რომ კანონის აღსრულება განსაკუთრებით პრობლემური რეგიონებში იქნება, სადაც შესაბამისი ინფრასტრუქტურა და სისტემა არ არსებობს. პროექტის ინიციატორის ლევან იოსელიანის თქმით, აღნიშნული კანონის მიღებას შემაკავებელი პრევენციული ხასიათი ექნება და ცხოველების მეპატრონეთა პასუხისმგებლობა
ხარისხის მგებლობას გაზრდის. Პროექტის მიხედვით პატრონის მიერ რეგისტრირებული ძაღლის ან კატის მიტოვება გამოიწვევს მეპატრონე ფიზიკური პირის 500 ლარის ოდენობით დაჯარიმებას, ხოლო მეპატრონე იურიდიული ან ინდივიდუალური მეწარმის დაჯარიმებას 1500 ლარის ოდენობით. Ფინანსთა მინისტრის ლაშა ხუციშვილის განცხადებით აზარტული თამაშების ბიზნესის დაბეგვრისას როგორც მოგების, ასევე ფსონების მიმართულებით განსხვავებული მოდელი იქნება შემუშავებული. ამის შესახებ მინისტრმა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. ამ მოდელით საუბარია დასაბეგრი ბაზრის მთლიან სტრუქტურულ ცვლილებებზე. აბსოლუტურად სხვა მოდელი იქნება შემოთავაზებული საგადასახადო დაბეგვრის ყველა მიმართულებით, როგორც მოგების, ასევე ფსონების მიმართულებით. Vicepremieris Garemos Dacisa da Soplis Meorneobis Ministris Levan Davitashvilis Ganchadebit Socialurat Dautsol Shromis Unarian Mokhalakebs Dasakmebis Specialuri Programis Amokmedebisa Samushaos Tipis Archevis Sashualeba Ekneba. Rogorc man Journalistebs Ganutskhada Am Programis Shemushaobaze Specialistebtan Ertat Mtavrobis Ekonomikuri Gundi da Jandatsvis Saministro Imushaobs. Misive Tkmit Tu Adamianebs Akt Riski Molodin da Shishi Rom Sheizleba Socialuri Dakhmareba Sheutqdet Im Shemtkhovashi Tu დროებით სამუშაოზე დასაქმდებიან, უნდა მიეცეთ გარანტიები, რომ ეს ასე არ მოხდება. Ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Belarus Polonetan დაპირისპირება არ სურს, მაგრამ მას სურს პასუხი ევროკავშირისგან. Იმის შესახებ მიიღებს თუ არა ბლოკი 2000 მიგრანტს. Მედიის ინფორმაციით ამის შესახებ ბელარუსის პრეზიდენტმა ალექსანდრე ლუკაშენკომ განაცხადა. ჩვენ უნდა ვაჩვენოთ პოლონელებს, რომ არ ვართ ბარბაროსები, რომ არ გვინდა დაპირისპირება. ჩვენ ეს არ გვჭირდება, რადგან გვესმის, რომ თუ ძალიან შორს წავალთ, ომი გარდაუვალია და ეს იქნება კატასტროფა. ეს მშვენივრად გვესმის, არ გვინდა რაიმე სახის გამწვავება, აღნიშნა ლუკაშენკო. ცნობისთვის პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა მატეუშ მორავეცკიმ გუშინ განაცხადა, რომ საზღვარზე მიგრანტებთან დაკავშირებული კრიზისი შესაძლოა რაღაც ბევრად უარესი საწინდარი იყოს. Წარმოადგენს თუ არა საქართველოს შემდეგ სამიზნეს რუსეთის შავი ზღვის სტრატეგიაში. აღნიშნულ სტატიას ანალიტიკოს ქამრან ბოხარის ავტორობით ამერიკული გამოცემა The National Interest ავრცელებს. Სტატიაში ავტორი განიხილავს შავი ზღვის რეგიონში უსაფრთხოების კონტექსტში არსებულ გამოწვევებს და ამ კუთხით რუსეთის ფედერაციის მიერ საქართველოსა და უკრაინის მიმართ გამოყენებულ აგრესიულ პოლიტიკაზე წერს. ბოხარი აქვე ხაზს უსვამს იმ ფაქტსაც, რომ ბოლო 2000 წლის განმავლობაში რუსები აგრესიულად ასუსტებდნენ დასავლეთის მიერ შექმნილი უსაფრთხოების მექანიზმებს, რაც თვალნათლივ დაფიქსირდა 2008 წელს საქართველოს, ხოლო 2014 წელს უკრაინის ტერიტორიაზე შეჭრით. Ნიდერლანდებში კორონავირუსთან დაკავშირებული შეზღუდვების წინააღმდეგ გამართული საპროტესტო აქციის მესამე ღამეს სამართალდამცავებსა და მომიტიკეებს შორის კვლავ შეტაკება მოხდა. BBC-ს ინფორმაციით არეულობა დაფიქსირდა ლეუვარდენში, გრონინგერში, ენსხედესა და ტილბურგში. ენსხედენსში, სადაც საგანგებო განკარგულება გამოიცა, პოლიციამ აქციის მონაწილეების დასაშლელად ხელკეტები გამოიყენა. ამასთან სოციალურ მედიაში ვრცელდება კადრები, სადაც ჩანს, რომ ლეუვარდენში პოლიციის ფურგონებს ქვები დაუშინეს, შავებში ჩაცმული ჯგუფები კი სხვადასხვა ნივთებს წვავდნენ. გავრცელებული ინფორმაციით შეტაკებების დროს 5 სამართალდამცავი დაშავდა ქვეყნის 3 პროვინციაში კი მინიმუმ 64 ადამიანი დააკავეს. Kremlis press mdivani Dimitri Peskovi არ გამორიცხავს პროვოკაციების მცდელობას, რათა გამართლდეს დასავლეთის განცხადებები, რომლებიც რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრას უკავშირდება. Ამის შესახებ პესკოვმა რუსულ ტელეარხ რასია პირველთან ისაუბრა. მისი თქმით, ამის გამორიცხვა შეუძლებელია და ფიქრობს, რომ ხელოვნურად დაძაბვა ხდება. Მანვე აღნიშნა, რომ კრიზისის ძალისმიერი გადაწყვეტის მცდელობას უკრაინის სამხრეთ-აღმოსავლეთით ექნება ყველაზე სერიოზული შედეგები. Რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა და სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ ფაშინიანმა სატელეფონო საუბრისას მთიან ყარაბაღში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებზე და მისი სტაბილიზაციის ზომებზე ისაუბრეს. ინფორმაციას რუსული მედია კრემლის პრესსამსახურის განცხადებაზე დაყრდნობით ავრცელებს. კრემლის პრესსამსახურის ინფორმაციით წინა მოლაპარაკებების დროს რუსეთისა და სომხეთის ლიდერებმა სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე რამდენიმე ინციდენტის შემდეგ შექმნილი ვითარება განიხილეს. Ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია, მე დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.